ოლპიჩ გუფმა ხილისა და ბოსტნეულის გადამამუშავებელ ქარხანაში ბეტონის ინდუსტრიული იატაკი მოაწყო. Компаниям самушаоები საწარმოს როგორც შიდა, ასევე გარე ტერიტორიაზე 6500 კვადრატულ მეტრ ფართობზე განახორციელა. ოლპიჩ გუფს ბეტონის იატაკის მოწყობის მხრივ საქართველოსი უკონკურენტო გამოცდილება გააჩნია. სხვადასხვა ინდუსტრიული პროექტისთვის მის მიერ შესრულებული სამუშაოები 2 მილიონ კვადრატულ მეტრ ფართობს აჭარბებს. გამოიყენეთ ჩვენი გამოცდილება თქვენი წარმატებისთვის. დაგვეკავშირდით მგალობლიშვილის ქუჩა ნომერი 13 03-2237-47-37 3w-old-p.g